პერიოდს დრო არ აქვს. მათ არ აინტერესებთ რას ვაკეთებთ. დღე თუ ღამე, მაგრამ ჩვენს საფენებს აინტერესებს. სცადეთ Always Platinum დღის და ღამის საფენები. ჩვენი დღის საფენები უკეთ გიცავთ, როცა აქტიური ხართ. მაშინ როცა ჩვენი ღამის საფენები უფრო ფართოა, რათა დაგიცვათ წოლის დროს. ჩვენ ეს გვაქვს. დღე თუ ღამე. Always Platinum-ი. გადააკეთე წესები. დაგეგმილი რომანტიკული ვახშამია? არ მისცეთ მუცლის შევერილობას ამ მომენტის გაუფერულების უფლება. ესპუ მიზანის აქტიური ნივთიერება სიმეთიკონი სწრაფად და ეფექტიანად შლის აირის ბუშტუკებს ორგანიზმში შეწოვის გარეშე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს ღრუბელი, რომელიც კარგად ქაფდება, მშვენიერია, პერგამენტის ქაღალდი, რომელიც არ იკრავს. ფანტასტიკურია, სუპერგამძლე ნაგვის ტომარა. აი ეს კი ნამდვილად ძალიან მაგარია. ფინო, როცა სახლში სიმყუდროვეა. პასპორტი ავიღე, ბილეთები ავიღე. რაც მთავარია, თავი არ დაღრჩეთ. მთავარზე გამახსენდა. ლაქტოჯი ფორტე. იმოგზაურე კომფორტულად დიარეის გარეშე. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ჩუდოს პრიზების ზაფხულის ფარგლებში უკვე 150-ზე მეტი გამარჯვებული გამოვლინდა. გათამაშება გრძელდება. გახდი შემდეგი გამარჯვებული შენ. იპოვე კოდი თავსახურის ქვეშ. შეამოწმე კოდი ჩუდო პრომო.გ-ზე და მოიგე. ალერგიას განსაკუთრებული მიდგომა სჭირდება. სუპრასტინი საუკეთესო გამოსავალი უცაბედი ალერგიის დროს ბავშვებისა და მოზრდილებისთვის. სუპრასტინი. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დაუჯერებელი სურნელი აქვს. შემოპარულე! შემოპარულე! მეგობრებო, ეს ვიპოვნე. ეს არის ახალი Old Spice-ის დეოდორანტი, რომელიც 24 7-ზე ძლებს. არ შეიძლება ვინმეს სურნელი ამდენ ხანს დარჩეს. მე ცხენთევზაზე ვარ. 100% ალპურ իրზე თითოეულ ნატეხში, მომენტებისთვის, რომლებიც გვაახლოვებს. მილკა უფრო გემრიელია, როცა ნაზია. მიყვარს ბაკურიანი. შენი ზაფხულის თავგადასავალი იწყება. შეხვდი მას უფრო თავისუფალი, თავდაჯერებული და მიმზიდველი. ისარგებლე ყველაზე საზაფხულო შეთავაზებებით. განეწყვე ზაფხულისთვის იმპექსთან ერთად. შენ ვინც ასხამ და შენ ვინც ასხამ, იგებთ ორივე. ჩაასხი 50 ლარის საძმობი და ბათუმში წავა. არა, პარიზში წავა. ბევრი, 1000, ბევრი. გაატარე აპლიკაცია და მოიგეთ 1000 პრიზი ორივემ, ვინც ასხამს და ვინც ასხამს. კარტნომარი წარმოგიდგენთ სიახლეს. წვრილად დაფქული ყავა ჯეზვე. მდიდარი გემოსა და არომატის უნაკლო შეხამება ყავით მაქსიმალური ტკბობისთვის. კარტნუარ ჯეზვე. წვრილად დაფქული ყავის დახვეწილი გემო. გინდა დაანებო თავი მოწევას? ტაბექსი. ტაბექსი შეიცავს ციტიზინს, რომელიც იცავს რეცეპტორებს და ხსნის ნიკოტინზე დამოკიდებულებას. დაანებე თავი მოწევას ტაბექსთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ვაიმე! ჭურჭლის ნაკრები 39 ლარი და 90 თეთრი. დასაკეცი სკამი 23 ლარი და 95 თეთრი. ჰამაკი 9 ლარი და 99 თეთრიდან. ზეწარი ბალიშის პირი 5 ლარი და 95 თეთრიდან. კარფურში ვაიმე აქცია გრძელდება. გაიცანი ბავარიას ოჯახი. ბებია ჩვენი რეცეპტის ერთგული მცველია. ბაბუა ლუდის ხარშვის ნამდვილი მაესტრო. ჩემი მეუღლე მხოლოდ იდეალურ სვიას ზრდის. და შვილი, მისი ფლეიტა საუკეთესოთა შორის საუკეთესოს არჩევს. აი ისიც. ლუდი მზადაა. ცოტა არ იყოს შეშლილებიბად ჩვენს ლუდზე. ბავარია, შეშლილი ოჯახის ლუდი. დიდი ფასდაკლების დღე არქიში, მხოლოდ 5 ივლისს. შენ გელოდება ყველაზე დიდი ფასდაკლება არქის გამორჩეული საცხოვრებელი კომპლექსის ბინებზე არქი ჰორაიზონში. შეიძინე შენი საოცნებო სახლი ორთაჭალის მწვანე სივრცეში ისეთ ფასად, რომელიც აღარ განმეორდება. თვალუწვდენელი ხედი თბილისზე, უსაზღვრო პერსპექტივებს რომ გიხსნის. რეგისტრაციისთვის დაგვირეკე დღესვე. 2 602 602. ჩვენი გემოვნება შესაძლოა განსხვავდებოდეს. თუმცა იაკობს კაპუჩინო ხავერდოვანი ქაფით არის ის, რაც გვაერთიანებს. იაკობსი შეიგრძენი ბედნიერება არომატით. შეუძლია ახალ არიელს ღრმა, წმენდა და იმავდროულად ფერების შენარჩუნება? გამოვცადოთ. არიელი თხევადი სარეცხის საშუალება აშორებს ლაქებს ცივ წყალშიც კი, ასევე ანახლევს ფერების ბზინვარებას. ფერადი გზა ღრმა წმენდისთვის, არიელი ნათელი ფერებისთვის. ჩაერთე სუფთა სახლის გათამაშებაში და მოიგე ავტომობილი Nissan Kicks-ი, დასვენება ევროპაში, სახლის კინოთეატრი და სხვა მრავალი პრიზი. 31 ივლისის ჩათვლით, ყოველ 20 ლარიან შენაძენზე მიიღე გათამაშების ერთი ბილეთი. სუფთა სახლში შოპინგი მომგებიანია. მაიონეზი სლობოდა. ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. დღის ეთერის გასართობი გადაცემების სპონსორია სლობოდა. ყველგან, სადაც საქართველოა, ჩვენი დილა რუსთავი ორზე თენდება. ჩვენთან ერთად აიმაღლეთ განწყობა. გავამხნევოთ ერთმანეთი ყოველ დღე, ყოველ დილას შევეგებოთ ერთად. დილა მშვიდობისა, საქართველო. მაიონეზი სლობოდა. ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. გადაცემის სპონსორია სლობოდა. ბედისწერა რუსთავი ორის ეთერში. საოცნებო მემკვიდრეობა და მემკვიდრე, რომლის შესახებაც თითქმის არავინ იცოდა. ობოლი გოგონა, რომელიც მიზანში ამოიღეს და სასიკვდილოდ გაიმეტეს. ყოველდღე 15:50 წუთზე. დუიგუ კესერი თურქულ მრავალსერიან მელოდრამაში ბედისწერა რუსთავი ორზე. სერიალის სპონსორია ნოსტე. არ აქვს მნიშვნელობა შექმნზარეული ხარ თუ მხოლოდ მოყვარული. შენთვის ჯანსაღი პროდუქტი უფრო მნიშვნელოვანია თუ უბრალოდ გემრიელი. მთავარია ქათამი იყოს ნოსტე. მაიონეზი სლობოდა. ჯანმრთელი საკვები ჯანსაღი ცხოვრებისთვის. სერიალის სპონსორია სლობოდა. საქართველოს ღმა გიორგი, ერეკლე და აჩი. დიდი ფინალი რუსთავი ორის პირდაპირ ეთერში. ორი საფინალო სიმღერა საოცნებო ტიტულისთვის. გრანდიოზული პრიზი საქართველოს რჩეულს. გამარჯვებულს მაყურებელი ირჩევს. საქართველოს ხმა. შენი ადგილი ნამდვილად არის ქართულ დიდ სცენაზე. სამშაბათს. ბავშვებო ძალიან გვახარებთ. საღამო 10-ზე. ეს იყო გრანდიოზული. დიდი ფინალი რუსთავი ორზე. გადაცემის გენერალური სპონსორია გლდანი ინ, პირველი ცათამბჯენი პრემიალურ საცხოვრებელ კომპლექსში. გლდანი ინ. გადმოდი შინ. გადაცემას წარმოგიდგენთ Coca-Cola. ეს უკვე ფინალია. მე და შენ სხვადასხვა ტალღაზე ვარ დღეს ჩემო ავთო და ნახოთ აბა. საინტერესოა. დიდი მიზნისთვის სამი ფინალისტი იბრძვის. ფურორი მოახდინე პრინციპში შემიძლია ვთქვა. დადუ, მარიტა და დავითი. უგემრიელესი არის. აი. ძირითადი კერძი და დესერტი. სეტი შედგა არა ცალ-ცალკე, არამედ ერთიანობაში. ორი კომპონენტისგან შემდგარი სეტი გამარჯვებულს გამოავლენს. მართლა ძალიან დიდი მადლობა სამივეს. შეფების ლიგა ახალი ტრიუმფატორის მოლოდინში. წლევანდელი სეზონი იყო გამორჩეული, წლევანდელი ფინალისტები ხართ გამორჩეულები. ხუთშაბათს 23 საათზე. შეფების ლიგის მეოთხე სეზონის გამარჯვებული არის შეფების ლიგა. ფინალი რუსთავი ორზე. შეფების ლიგის სპონსორია საკონდიტრო და გასტრონომიული ინგრედიენტების შოურუმი და სუპერმარკეტთა ქსელი ბონასარა. თქვენი გზამკვლევი გემრიელ საქმიანობაში. გადაცემის სპონსორია ფრეკენბოკი. შენს ხელშია ყველაზე მნიშვნელოვანი, საიმედო, სათუთი და მზრუნველი. ფრეკენბოკი, ოჯახზე ზრუნვა შენს ხელშია. გადაცემის სპონსორია ტკბილი ქვეყანა. იცხოვრეთ ტკბილად, ტკბილ ქვეყანასთან ერთად. გადაცემის სპონსორია ნინჯა. ნინჯა, მიიღე მეტი.